Эмоциури да магелобели гамосло миллениумис театрши шертебу штатебши Рустави ори серетроулот ори проектис кастинге гаймарта. Ори атас тормейтли сезон зо Джеостарса да анабана шимунатили обис минсагребат конкурсантеби самшублоши брундебиян. Театрис дарбази Мариам Чубинидзис симгерам пегзе дааген. Америкаши дабадебулма 16 წლის გოგონამ Чансул Кахидзис ჰერიო ბიჭებოს განსაკუთრებული შესრულების გამო კონკურს ჩვენებურებში გამარჯვება და ჯეოსტარის საგზური მოიპოვა. Мариами Руставиорис პროექტში მონაწილეობისათვის თბილისში ჩამოვა. Იქამდე კი პირველი შეფასება ჯეოსტარის ჟიურის მთავარი წევრისგან ნიუ-იორკშივე უკვე მიიღო. ძალიან დიდი მომავალიდან აუცილებლად უნდა იყო მე классикул жаншит, музыкалист жаншит, попис жаншит, арвицы. И шели бы это сацвотия, но как жуть так вици, ровно гадится, но то Ан, мидаро сакартвелоши вимаро, ყველას მოესმინა ჩემი ხმარო. Ай, როგორც პიროდი იმ დღეს, რო ხალხი ესე ციტიროს, რო მიყურო ძევიდან, როგორც role model ვით, like inspiration მინდა ვიყო ძალიან. თან ისა, აქ რო დავიბადე და კარგად არ ვიცი ქართული ეს არ მაჩერებს. ანა ბანას გამარჯვებული გახდა. მარიამ ხელაშვილი ჩვენებურების სამკაციანმა ჟიურიმ, რომელშიც ნიკა რურუა, გიული ალასანია და მარინა ბერიძე შედიან, მონაწილე რუსთავიორის კიდევ ერთი პროექტისათვის გამოავლინა. სპეციალურად ანა ბანა 2012-ისათვის ამერიკის შეერთებული შტატებიდან მარიამ ხელაშვილი ჩამოვა. Адгилис მფლობელები და კონკურსის სხვა მონაწილეები ჟიურის წევრებმა სპეციალური პრიზებით დააჯილდოვეს. Გამარჯვებულებმა საჩუქარი საქართველოს პრეზიდენტისგანაც მიიღეს. მარიამ ხელაშვილი და მარიამ ჩუბინიძე ოჯახებთან ერთად უფასოდ იმგზავრებენ. ძალიან გვაყოფილი ვარ, იმიტომ რომ გამარჯვა აი ესეთმა პატარა საყვარელმა, პატარა ანგელოზმა, ვინც არის ნამდვილი პატრიოტი საქართველოს. სიმღერა განთიადი, ძალიან რთული სიმღერა, რომელიც არის შექმნილი აკაკი წერეთლის ძალიან მაგარ ლექსზე და იმღერა აი როგორც პატარა ამდენმა ქართულმა. შინი ციხარული, მაგრამ გარედან თანდაკან ძალიან ემოციონალური ვარ და თან დავიწყე წერილი კასტინგებზე რა. ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან ემოციური საღამო იყო. მე ჩემთვის ეს პირველი საღამო იყო, კასტინგებს არ დავსწრები ვარ და მე იყო ძალიან ბევრი სიურპრიზიც. არ მოველოდი მართალი გითხრათ, რომ ასეთი დონე იქნებოდა. ანაბანასა და ჯეოსტარის ამერიკულ კასტინგში ნიუ-იორკსა და მის შემოგარენში მცხოვრებმა 60-მა ბავშვმა მიიღო მონაწილეობა. კონკურსის ორგანიზებაში რუსთავიორსა და კონკურსის მონაწილეებს ფესტივალი ჩვენებურები დაეხმარა. და ახლა კურიერში ამინდის დროა, პროგნოზს დღეს დიანა გაგვაცნობს. ხოლმე ამის განაპირობებს ამერიკა